დილის 8 საათზე გაიხსნა ზუგდიდშიც ქალაქში 117,347 ამომრჩეველია რეგისტრირებული და გახსნილია 70 უბანი. მათგან ელექტრონულად მოქალაქეები ხმას 62 უბანზე მიცემენ, დანარჩენ 8 უბანზე კი არჩევნები ტრადიციული წესით ჩატარდება. სალომე ფაცაცია ახლა პირდაპირ ეთერში. სალომე, გითხარი რა ხდება ზუგდიდში? ზუგდიდის 77-ე საარჩევნო ოლქში 70-ვე უბანი დილის 8 საათზე გაიხსნა და შესაბამისად ყველა მათგანმა პირველი ამომრჩეველი უკვე მიიღო. დღეს ზუგდიდში რეგისტრირებული 117,347 ამომრჩეველი ახალ მერს აირჩევს. კანდიდატებს შორის არიან ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, ლელო ძლიერი საქართველოსა და მოძრაობა საქართველოს კანდიდატები. ზუგდიდელი ამომრჩეველი დღეს ასევე ირჩევს საკუთარ წარმომადგენელს ზუგდიდის საკრებულოში და ასევე პროპორციული სიით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებს. ამ დროისთვის არსებული მონაცემებით, საოლქოს მონაცემებით ყველა უბანში კენჭისყრა სრული ნორმების დაცვით მიმდინარეობს. ნომერ პირველი საარჩევნო უბანი გაიხსნა დროულად 8 საათზე. ამჟამად აქტივობა, ხალხის აქტივობა მაღალია. არავით არ ექსესებს, ადგილი არ ქონია. არჩევნები მიდის შვიდ ვითარებაში. საკუთარი არჩევანი ზუგდიდის პირველ საარჩევნო უბანზე დააფიქსირა ირაკლი ჩიქოვანმა. ის ამ უბანზე იყო პირველი ამომრჩეველი და ხმის მიცემის შემდეგ ჟურნალისტებს მან უთხრა, რომ ხმა მისცა მშვიდობასა და მეტ განვითარებას. მე მხარი დაუჭირე ქართულ ოცნებას, მხარი დაუჭირე ქართული ოცნების კანდიდატს ჩემს მოგებარს დავით კოდუას და დარწმუნებული ვარ, რომ არა მარტო ზუგდიდში, არამედ ყველა მუნიციპალიტეტში მთელი საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნება მოიპოვებს დამაჯერებელ გამარჯვებას და ქართული ოცნების მერობის კანდიდატები გაიმარჯვებენ და საკრებულოშიც ექნება მყარი უმრავლესობა, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ამ არჩევნებზე და სხვა არჩევნებზეც აქვს რეალური და სწორი ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა, ამ შემთხვევაში როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი მუნიციპალიტეტები, როგორ უნდა შევძლოთ იმ მაღალი ტემპის შენარჩუნება, რომელიც დაკავშირებულია მუნიციპალიტეტების განვითარებასთან და უკეთესი საცხოვრებელი პირობების შექმნასთან ჩვენი მოქალაქეებისათვის. ზუგდიდის საარჩევნო ოლქში არსებული 70 უბნიდან ამომრჩევლები ხმას 62 უბანზე ელექტრონული წესით მისცემენ, დანარჩენ 8-ში კი ტრადიციული წესით. მადლობა, სალომე ფაცაცია იყო ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში. ეს არის პირველი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც ელექტრონული ტექნოლოგიები ფართოდ გამოიყენება. არჩევნებზე წელს პირველად დაინერგება ეგრეთ წოდებული ჭრილი საფარიც. უბანზე მისულმა ამომრჩეველმა სასურველი სუბიექტის ან კანდიდატის მონიშნის შემდეგ გაფერადებული ბიულეტენის სპეციალურ ჩარჩო კონვერტის გამოყენებით ხმის მთვრელ აპარატში სწორედ ჭრილი საფარქვეში უნდა მოათავსოს. საარჩევნო უბნები დილის 8 საათიდან გაიხსნება. რა უნდა იცოდეს კენჭისყრაზე მისულმა ამომრჩეველმა? ცესკოს თავმჯდომარე ერთგვარ გზამკვლევს გვთავაზობს. ამომრჩეველი უნდა გამოცხადდეს საცხოვრებელი მისამართის მიხედვით შესაბამის საარჩევნო უბანზე. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ამომრჩეველმა გაიაროს მარკირების შემოწმება. ამ მიზნით თქვენ ამ შემთხვევაში როგორც ამომრჩეველს შეგამოწმებთ ორივე წერათიძე, რის შემდგომაც ნაკადის მომწესრიგებელი დაგთავთ უფლებას, რომ შემოხვიდეთ საარჩევნო უბანზე. საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცედურაში მონაწილეობისთვის საჭიროა ვალიდური დოკუმენტის წარდგენა, პირადობის დამადასტურებელი ან ბიომეტრიული პასპორტი. არის იზოლირებული საგამონაკლისო შემთხვევები, ეგრეთ წოდებული არაელექტრონული ID ბარათები, რომელიც საგამონაკლისო შემთხვევაში გაიცემა და ის მხოლოდ რამდენიმე ერთეული არის. დოკუმენტის ვერიფიკაციის აპარატში გატარებით ან მონაცემის ხელით შეყვანისას თანხმედრაში უნდა იყოს ვალიდურ საბუთზე, ეკრანზე და საარჩევნო უბანზე გამოცხადებული მოქალაქის მონაცემები. ვერიფიკაციის აპარატი ამობეჭდავს სპეციალურ ქვითარს, რომელზე ხელმოწერითაც ამომრჩეველი დაადასტურებს მის არჩევნებში მონაწილეობას. ქვითარი რჩება საარჩევნო უბანზე სპეციალურ კონტეინერში, რასაც ევროპული სტანდარტით ეწოდება ქაღალდის კვალი. ამის შემდგომ გავდივართ მარკირების პროცედურას. მარკირების გავლის შემდეგ ამომრჩეველს გადაეცემა ბიულეტენი და სპეციალური ჩარჩო კონვერტი. აქვე ხდება საცდელი გაფერადებაც, როგორ უნდა დაფიქსირდეს არჩევანი სწორად. არჩევნებზე ბიულეტენი იქნება სამსვეტიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველ სვეტში იქნება მოცემული ინფორმაცია პროპორციული არჩევნების შესახებ, მეორეში მერობის კანდიდატის შესახებ, ხოლო მესამეში მაჟორიტარობის შესახებ, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ სამივე სვეტში ამომრჩეველმა უნდა დააფიქსიროს თავისი არჩევანი.
ამის შემდგომ უკვე თქვენ გადაინაცვლებთ ხმის მიცემის ფარულ კაბინაში. ხმის მიცემა ხდება ფარულ კაბინაში, სადაც იკრძალება ფოტო-ვიდეო გადაღება. ამომრჩევლის ნების დაფიქსირების შემდეგ კი ამობრუნებული ბიულეტენი უნდა მოთავსდეს ჩარჩო კონვერტში. შემდეგ მოქალაქე ინაცვლებს ხმის მთვლელ აპარატთან, სადაც წელს სიახლე დახვდება. მაქსიმალურად პროცესის გადაზღვევის მიზნით უზრუნველყოფილი არის სპეციალური საფარი, რომელიც ფაქტობრივად არ ტოვებს სივრცეს იმისა, რომ გამოჟონის კვალის არსებობის შემთხვევაში და ჩარჩო ფორმით არასწორად მოთავსების შემთხვევაშიც კი შეუძლებელი იყოს მისი დანახვა, რაც თავის მხრივ აგვარიდებს თავიდან იმ შესაძლო სპეკულაციებს, რომელიც გასულ წელს ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით ვიხილეთ. ხმის მთვლელ აპარატში ბიულეტენის მოთავსება ხდება ჩარჩო კონვერტის დახმარებით. ჩვენ ხმასაც გავიგონებთ ბიულეტენის მოთავსების, მაგრამ მაინც უნდა დაველოდოთ შეტყობინებას, თქვენი ხმა მიღებულია. ამგვარად არჩევანი უკვე გაკეთებულია. ხმის მიცემის პროცედურა მთელი ქვეყნის მასშტაბით საღამოს 8 საათზე დასრულდება. ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით ხმის დათვლის პროცედურა მაქსიმალურად შემჭიდროვებულ დროში მოხდება. ამოიბეჭდება ესე რომ ვთქვათ, ქვითარი, რომელშიც მოცემული იქნება წინასწარი მონაცემები, ამ სპეციალური პლანშეტის მეშვეობით პირდაპირ ცესკოში, პირდაპირ საარჩევნო უბნიდან განხორციელდება შედეგების გადმოგზავნა, რაც მოგცემს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ინფორმაციის კონსოლიდაცია განხორციელდეს ძალიან მცირე დროში და ჩვენი ვარაუდით წინასწარი შედეგების გამოქვეყნება იქნება შესაძლებელი დაახლოებით კენჭისყრის დასრულებიდან 1 საათი 2 საათის განმავლობაში. ცენტრალური საარჩევნო კომისია მოუწოდებს ყველას ზედმიწევნით დაიცვან საარჩევნო უბანზე დადგენილი წესები. და ვუბრუნდებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, სადაც სანდრო კაჭახიძე იმყოფება. ცოტა ხნის წინ პირველი საინფორმაციო ბრიფინგი გაიმართა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. მომდევნო განცხადება 11-ის ნახევარზეა დაგეგმილი, მაგრამ მანამდე სანდრო კაჭახიძე გვეტყვის რა ინფორმაცია შედის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. სანდრო, ჩვენ ნახეთ პრინციპში ბრიფინგი, რომელზეც პროცედურები განმარტეს, ითქვა ისიც, რომ ჯერჯერობით ესეთი გვიან გახსნილი ან რამე დარღვევის შესახებ ინფორმაცია არ არის, თუმცა რა თქმა უნდა, თქვენ უფრო მეტი წვდომა გაქვთ ამ ინფორმაციასთან ჟურნალისტებს, რომლებიც იმყოფებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და მუშაობს ერთგვარი კონტაქტ-ჰაბი, როგორც ვიცით. რა ინფორმაცია ხდება ამ დროისთვის შენთვის ცნობილი, ხომ არ შემოსულა ახალი ინფორმაცია? თამარ, როგორც შენ აღნიშნე, პირველი საინფორმაციო ბრიფინგი იყო უფრო საინფორმაციო ხასიათის, ასე ვთქვათ, ნათია იოსელიანმა ცესკოს პრეს-სპიკერმა გვითხრა, რომ ქვეყნის მასშტაბით 3061-ვე უბანი ამ დროისთვის არის გახსნილი, თუმცა ჯერჯერობით ცესკოში არ არის ინფორმაცია, იყო თუ არა ამ უბნების გახსნის დროს რაიმე ტიპის ხარვეზი ან გადაცდომა. ეს შემდეგ ბრიფინგზე გახდება ცნობილი, რომელიც ჩანიშნულია ცესკოში 11-ის ნახევარზე და 11-ის ნახევარზე უკვე გვეცოდინება ხომ არ დაფიქსირდა რაიმე გადაცდომა უბნების გახსნის დროს და ხომ არ დაიწერა მაგალითად საჩივრები. პირველ ბრიფინგზე ძირითადად ისაუბრეს იმ ინფორმაციაზე, რომელიც ცესკოს ამ შემთხვევაში აქვს ხელთ და გვითხრეს, რომ წელს პირველად მაგალითად არჩევნებში მონაწილეობს 47000 ახალგაზრდა სრულწლოვანი მოქალაქე, რომელსაც პირველად ეძლევა შანსი, რომ წავიდეს არჩევნებზე და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია. რაც შეეხება დამკვირვებლებს, ისაუბრეს დღეს ცესკოში დამკვირვებლების შესახებაც და გვითხრეს, რომ 2025 წლის 4 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს საერთო ჯამში აკვირდება 28 საერთაშორისო ორგანიზაციის 80-ზე მეტი წარმომადგენელი, ასევე 27 ადგილობრივი ორგანიზაციის 8000-ზე მეტი წარმომადგენელი და ამ არჩევნებში აშუქებს 73 მედია ორგანიზაციის 1000-ზე მეტი წარმომადგენელი. ნათია იოსელიანმა პრეს-სპიკერმა ცესკოსი ასევე ისაუბრა იმ სიახლეების შესახებაც, რომელიც ხდებათ მოქალაქეებს როგორც საარჩევნო უბანზე, ასევე საარჩევნო პროცესის მიმდინარეობის დროს რა სიახლეებიც იქნება დღეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან. ერთ-ერთი მათგანი არის ის, რომ ჭრილს აქვს სპეციალური საფარი, სადაც ბიულეტენი ცურდება, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული ხმის მიცემის ფარულობა და ასევე დღევანდელ ბრიფინგზე, რომელიც დღეს დილით გაიმართა ცესკოში 9-ის ნახევარზე, კიდევ ერთხელ შეგვახსენეს ის წესები, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ საარჩევნო უბანზე და გითხრას ისიც, რომ აუცილებელია თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც აქვს საარჩევნო ხმის უფლება, როდესაც მივა საარჩევნო უბანზე, მას უნდა ჰქონდეს თან ან პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, ან უნდა ჰქონდეს ბიომეტრიული პასპორტი. ასევე გითხრას და შეგვახსენეს ისიც, რომ კაბინაში ფოტო და ვიდეო გადაღება არის აკრძალული. ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი ცესკოში გამართულ ბრიფინგს და შევიტყოთ უფრო მეტი დღევანდელი საარჩევნო პროცესის მიმდინარეობის შესახებ.
დღეს მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანო საკრებულოს და თვითმმართველი ქალაქის თვითმმართველი თემის მერის არჩევნები იმართება. საარჩევნო უბნები გახსნილია. დილის 8 საათზე დაიწყო კენჭისყრა. დღეს საქართველოს მოქალაქეები აირჩევენ 64 საკრებულოს 2058 წევრს, როგორც პროპორციული, ისე მაჟორიტარული სისტემით და 64 მერს. პროცესი აკვირდება 28 საერთაშორისო ორგანიზაციის 80-ზე მეტი დამკვირვებელი, 27 ადგილობრივი ორგანიზაციის 8000-ზე მეტი დამკვირვებელი, ასევე პროცესს აშუქებს 73 მედია ორგანიზაციის 1000-მდე წარმომადგენელი. ხმის მიცემა ფარულია, კაბინაში ფოტო და ვიდეო გადაღება კი აკრძალულია. მოვუწოდებთ ამომრჩევლებს იაქტიურონ და მოვიდნენ არჩევნებზე, ასევე მივმართავთ ჩართულ მხარეებს. რეგისტრირებულ პოლიტიკურ პარტიებს, ადგილობრივ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს, მედიას. ხელი შეუწყონ საარჩევნო პროცესის მშვიდ და თავისუფალ გარემოში წარმართვას. დღის განმავლობაში იმუშავებს CESCO-ს კონტაქტ ჰაბი, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 251 0051. დიახ, რაც შეეხება მოქალაქეთა აქტივობას, 10 საათის მონაცემებით აქტივობას გაგვეცნობენ CESCO-ს შემდეგ ბრიფინგზე, რომელიც გაიმართება 11-ის ნახევარზე და უკვე გვეცოდინება ამ დროისთვის არსებული აქტივობის შესახებ. რაც შეეხება არჩევნების შედეგებს, ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით, როდის იქნება პირველადი შედეგები, როდის გამოაცხადებს საარჩევნო ადმინისტრაცია არჩევნების შედეგებს და გვითხრეს, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ხმის მიცემის პროცესი უმეტეს საარჩევნო უბანზე მიმდინარეობს ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით, ხმის დაცვა არის უფრო გამარტივებული და საბოლოო შედეგებს, უпростоრად პირველად შედეგებს CESCO გამოაქვეყნებს დაახლოებით ღამის 11 საათისთვის, ანუ 23 საათზე CESCO-ში სავარაუდოდ ჩაინიშნება ბრიფინგი, რომელზეც უკვე ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გააკეთებს განცხადებას და გაგვაცნობს იმ შედეგებს და იმ ციფრებს, რომელიც გამოვლინდება დღეს არჩევნების მას შემდეგ რაც დაიხურება საარჩევნო უბნები და კიდევ ერთი რაც მნიშვნელოვანია, როდესაც დაიხურება საარჩევნო უბნები, ელექტრონული აპარატებიდან ამოსული შედეგები დადარდება ხელით გადაცვლილ მონაცემებს და პრიორიტეტი ბუნებრივია იქნება ხელით გადაცვლილ მონაცემებს, თუ მათ შორის იქნება რაიმე სახის ცდომილება. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ CESCO დღეს იმუშავებს განსაკუთრებულ რეჟიმში, მედიის წარმომადგენლებიც ბუნებრივია მთელი დღის განმავლობაში დავრჩებით საარჩევნო ადმინისტრაციაში და დაველოდებით იმ განახლებულ ინფორმაციას, რომელსაც CESCO მოგვაწვდის. მადლობა, სანდრო კაჭახიძე საუბრობდა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან პირდაპირ ეთერში. 2025 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე საკუთარი არჩევანი დააფიქსირა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემაც. რატი იონათამიშვილმა ხმა მისცა მეორე საარჩევნო ოლქში, ეს არის ვაკე, ის იმყოფებოდა ფალიაშვილზე მე-12 საარჩევნო უბანზე. მე დღეს მივეცი ჩემი ქალაქის და ქვეყნის მშვიდ და სტაბილურ განვითარებას და ვფიქრობ, დღეს თითოეული პატრიოტის ვალი არის, რომ გააკეთოს საკუთარი არჩევანი და ეს არჩევანი იყოს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და მშვიდობის განსამტკიცებლად და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნის და ქალაქების, სოფლების განვითარებას ალტერნატივა არ გააჩნია. ხმამისა საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ ლევან მახაშვილი ყაზბეგის გამზირზე საბურთალოს მე-3 საარჩევნო ოლქის 36 უბანზე იმყოფებოდა, სადაც მან საკუთარი არჩევანი დააფიქსირა და მედიასთან კომენტარი გააკეთა. დილდანვე მოვიხადე ჩემი მოქალაქეობრივი ვალი და რა თქმა უნდა ხმა მივეცი ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას, არჩევნებში მონაწილეობა, ხალხის აზრის პატივისცემა არის ერთადერთი სწორი გზა ქვეყნის ნორმალური განვითარების. ხოლო არჩევნების უგულებაყოფა, ხალხის აზრის უგულებაყოფა, არჩევნებისთვის გვერდისავლა, ბოიკოტი, რა თქმა უნდა ეს არის პირდაპირი გზა 90-იანების განმკითხაობაში დაბრუნების, რასაც ჩვენ ხელისუფლება რა თქმა უნდა არ დაუშვებთ. რაც შეეხება მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში რეგისტრირებულ კანდიდატებს, თბილისში სულ 160 კანდიდატია, ოლქების რაოდენობა კი 25-ია, ისევ ავტოგვასალია უნდა შემოგვერთდეს, რომელიც კანდიდატებს გაგვაცნობს.
დიახ თამარ, როგორც აღნიშნეთ, თბილისის მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში 160 კანდიდატი არის სულ დარეგისტრირებული და მთელი დედაქალაქის მასშტაბით სულ ოლქების რაოდენობა არის 25. ახლა ჩვენ შეგვიძლია მივყვეთ თითოეულ ოლქს და ვნახოთ თუ ვინ არიან ის კანდიდატები, რომლებიც კენჭს იყრიან სხვადასხვა პარტიიდან. დავიწყოთ მთაწმინდით. ზურაბ აბაშიძე არის ქართული ოცნების კანდიდატი მთაწმინდაზე 36 ნომრით, ნუგზარ კაპანაძე გირჩიდან, ლანა გალდავა ძლიერი საქართველო ლელოდან, ხოლო გიორგი ქარდავა კონსერვატორები საქართველოსთვის, აი ამ პარტიიდან. გადავინაცვლოთ ვაკეში, სადაც ალექსანდრე ასათიანი არის ქართული ოცნების კანდიდატი, დავით ფანჯაკიძე არის გირჩის კანდიდატი, ვახტანგ სურგულაძე არის ძლიერი საქართველო ლელოს კანდიდატი, ხოლო ირაკლი მარტინენკო არის კონსერვატორები საქართველოსთვის. ვrჩებით ვაკეში, სადაც ქართულ ოცნებას ყავს კანდიდატი ბექა გელენავა, ბორის სოლომონი არის გირჩის კანდიდატი, ხოლო ზაზა თავაძე არის გახარია საქართველოსთვის კანდიდატი. რაც შეეხება კონსერვატორებს საქართველოსთვის, მათი კანდიდატი ირაკლი მორგოშია არის ვაკის სამაჟორიტარო ოლქში. გადავინაცვლოთ საბურთალოში, სადაც 41 ნომრით შალვა პერანიძე ქართული ოცნების სახელით იყრის კენჭს, გიორგი ჭაუჭიძე არის გირჩის კანდიდატი, როინ ქოჩორაშვილი არის გახარია საქართველოსთვის კანდიდატი, ხოლო დავით გაფრინდაშვილი კონსერვატორები საქართველოსთვის. როგორც იცით, საბურთალო რამდენიმე სამაჟორიტარო ოლქად არის დაყოფილი და კიდევ ერთი სამაჟორიტარო ოლქი შეგვიძლია ვნახოთ ამ უბანში, ისევ საბურთალო რა თქმა უნდა, ბექა მიქაუტაძე ქართული ოცნებიდან, ეკა ონიანი არის გირჩის კანდიდატი, რამაზ მანდარი არის ლელოს ძლიერი საქართველოს კანდიდატი, ხოლო შოთა მარტინენკო არის კონსერვატორები საქართველოსთვის კანდიდატი. ისევ საბურთალო, სადაც არჩილ ნიჟარაძე არის ქართული ოცნების კანდიდატი, ხოლო გირჩიდან აქ კენჭს იყრის გიორგი გვენეტაძე. რაც შეეხება გახარია საქართველოსთვის პარტიას, მათ აქ წარადგინეს სალომე კობალაძე. გადავინაცვლოთ კრწანისის ოლქში, სადაც ლევან ჯაფარიძე არის ქართული ოცნების კანდიდატი, გირჩიდან სანდრო სიდამონიძე, ხოლო ლელოს კანდიდატი აქ არის თამარ ბოყოველი. ასევე ახლა შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ ისნის ოლქი, თუ შეიძლება რომ ოდნავ ავიდეთ, კრწანისზე ვსაუბრობდით რამდენიმე წუთის წინ და ამ კრწანისში ასევე არის მამული ენა სარწმუნოებიდან კანდიდატები, სოფიო ჟივაძე არის კონსერვატორების საქართველოსთვის კრწანისში, სვია დავესაძე არის თავისუფალი საქართველოდან და ასევე გოჩა ფოფხაძე არის საქართველოდან. და რაც შეეხება ისანს, კახაბერ ლაბუჩიძე არის ქართული ოცნების კანდიდატი, რაც შეეხება გირჩს აქ მათ წარადგინეს ანრი გიგუაშვილი, გახარია საქართველოსთვის სოფიო ხორგუანი, ხოლო კონსერვატორები საქართველოსთვის ზურაბ ზუკაკიშვილი. და ნახოთ კვლავ ისანში თუ როგორი არის კანდიდატთა მონაცემები, დავით ხაბეიშვილი არის ქართული ოცნების კანდიდატი ისნის სამაჟორიტარო ოლქში, ასევე ლაშა ხვიჩია გირჩიდან და ვიკა ფიუფანი გახარიას პარტიიდან. გადავინაცვლოთ ისნის შემდეგ სამაჟორიტარო ოლქში, სადაც ბექა მენთეშაშვილი იყრის კენჭს ქართული ოცნებიდან, გიორგი სიორიძე იყრის კენჭს ძლიერი საქართველო ლელოდან, ხოლო სერგო ხურციძე კონსერვატორები საქართველოსთვის. სამგორი 41 ნომრით ვაჟა კოკაია ქართული ოცნებიდან, სამგორში ასევე 36 ნომრით ირაკლი ეხვაია არის გირჩიდან, ხოლო ძლიერმა საქართველომ, ანუ ლელომ, აქ ნინო ქათამაძე წარადგინა. ვrჩებით კვლავ სამგორში და სხვა სამაჟორიტარო ოლქის კანდიდატებს გავეცნოთ. გიორგი დოხტურიშვილი ქართული ოცნებიდან, 36 ნომრით გიორგი ჭიღვარია გირჩიდან, ხოლო 9 ნომრით გულო ზუმბაძე ძლიერი საქართველოდან, ლელო.
სამგორში ისევ 41 ნომრით მამუკა ხაბარელი არის ქართული ოცნებიდან, 36 ნომრით თამაზ თიკანიძე გირჩიდან, ხოლო 25 ნომრით დაჟი კოვზირიძე გახარია საქართველოსთვის პარტიიდან. ისევ სამგორში ვრჩებით და ვნახოთ თუ ვინ არიან აქ კანდიდატები სამაჟორიტარო ოლქში. ზაქარია ციკლაური არის ქართული ოცნებიდან, 36 ნომრით მაია ჩარჩხალია არის გირჩიდან, ხოლო 25 ნომრით გივი კაცია გახარია საქართველოსთვის. გადავინაცვლოთ შემდეგ სამაჟორიტარო ოლქში და ეს არის ჩუღურეთი, სადაც ზურაბ ჩიკვილაძე ყავს ქართულ ოცნებას წარდგენილი, გირჩს ყავს ავთანდილ ჩხეტია კანდიდატად, ხოლო გახარია საქართველოსთვის რუსუდან თეოზაძე. დიდუბე, რომელიც საკმაოდ დიდი სამაჟორიტარო ოლქი არის და აქ გივი ჩხარტიშვილი წარადგინა ქართულმა ოცნებამ, გირჩმა წარადგინა ოთარ საკალაშვილი, ხოლო ლელომ ბექა ბერიძიშვილი. ნახოთ, როგორც უკვე გითხარით, დიდუბე დიდი ოლქი არის და თუ მეორე ნაწილში დიდუბის ვინ არიან კანდიდატები, ეს არის შოთა ქევხიშვილი ქართული ოცნებიდან, ედუარდ შავაძე გირჩიდან, ხოლო გიორგი შარაშიძე პარტია გახარია საქართველოსთვის კანდიდატი სამაჟორიტარო ოლქში. და ვნახოთ ახლა ნაძალადევში თუ ვინ არიან კანდიდატები, ესენი არიან დავით ჭელიძე ქართული ოცნების კანდიდატი, ალექსანდრე ჯიქია გირჩის კანდიდატი, ხოლო პარტია გახარია საქართველოსთვის ფიქრია გოგოლაძე იყრის აქ კენჭს. რჩებით ისევ ნაძალადევში, სადაც შალვა მაისურაძე არის ქართული ოცნების კიდევ ერთი კანდიდატი, გირჩის კანდიდატი კი აქ ნიკო ნიკოლაძე არის, ხოლო ნიკოლოზ ჩერქეზიშვილი წარმოადგენს პარტია ლელოს. ისევ ნაძალადევი, სადაც 41 ნომრით ვალერიან პაპუაშვილი იყრის კენჭს ქართული ოცნებიდან, ნათია გიგაური გირჩიდან, ხოლო ქეთევან თურაზაშვილი პარტია ლელოდან.